Როგორც იცით, ყოველი კვირის დასაწყისში ჩვენს Facebook გვერდზე ვდებთ რაიმე აქტუალურ ფოტოს ან კითხვას, რომელზედაც თქვენ ძვირფასო მაყურებლებო უნდა გაგვცეთ მხიარული და სასაცილო პასუხები. Ამ კვირის ფოტო კი ასეთი იყო. Ფოტოზე ჩანს, რომ შუაგულ თბილისში როგორ ნებივრობენ ძროხები. Ძალიან ბევრი კომენტარი მოგვივიდა, მაგრამ ავარჩიეთ რამოდენიმე, რომელსაც ახლა გაგაცნობთ. Მაგალითად, თიკო უგლავა, რაც მიამ ძროხებს ვეძებდი, მადლობა ნიკა ჯიგარი ხარ. ბაგრატ ფეიქრიშვილი, ვინც გაიაროს, გამოიაროს, კაი თვალით შემოგხედოს, ყველას გაუმარჯოს. აკაკი ჭელიძე, ვა, მუხიანი სადღაც მაინც მოხვდა ყურადღების ცენტრში. ვინმე ჯოს ჯოს. ნატურალური რძე, მაწონი და ყველი, ალპური მუხიანი საძოვრებიდან. მუხიანო საძოვრები, ეს გული ხარ, მეზობელი გლდა ანიკვდება შურითა. სავარაუდოდ ეს იმერაა. Светлана Броладзе, რუსებს მაინც მირჩევნია, მოდი ბოჩოლა მოჰმო. გოგა მეზრიშვილი, მილანმაც ასე დაიწყო თავიდან. მაკა მიქელიძე, ჩემო თბილისო, რა დაგაკელი, შენს ქუჩებში რატომ არის ამდენი ნაკელი. ნინო ჩორგოლიანი, კიდევ კარგი ცირკთან არ წვარან, თორემ ე მაშინ იქნებოდა სანახაობა, ზილით რომ მიადგებოდნენ, ოცილარის ბალახი და ჰე, წევედითო. ზაზა ოქროპირიძე, წვანე ბალახ ძოვს და თეთრზეს იწველება, ესა სასაული. ციცო ცინცაძე, თუ გინდათ რომ ქონდეთ დოვლათი და ბარაქი, მარილიანი კარაქი, ძროხას უნდა ბალახი. ნინო ძინძიბაძე, მან დელოზე მაინც წვანან და ხაშურში, ჰამაკში გვიწვენია, რომ არ დაირღვეს ძროხების უფლებები. თან ამას პლუს რომ ვაქანებებთ, ეგრევე შედღვებილ კარაქს იწველებიან. გიორგი წიფიანი, ძალიან საინტერესო თაკ დანახული ეს. რუსი დეზერტირები არიან გადაცმული ძროხის ფორმაში. და დღეისათვის ბოლო კომენტარი ნინო გელავა. ადექი გოგუებო, ჩვენი სოფლის ავტობუსი მოვიდა. მოკლედ დღეისათვის ეს იყო. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და მომავალშიც ველოდები თქვენგან მსგავს სასაცილო და მხიარულ კომენტარებს.